გოგონათა და ვაჟთა შორის ხელბურთის ჩემპიონატი დასრულდა. გოგონათა შორის გამარჯობა ბათუმის გუნდმა აჭარა მოიპოვა. ვაჟებს შორის კი პირველ ადგილზე ბათუმის ხელბურთის გუნდი აიპი გავიდა. ჩემპიონატი სამი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მასში 2021 წლებში დაბადებული ახალგაზრდებისგან დაკომპლექტებული 12 გუნდი მონაწილეობდა. ტურნირში მონაწილეები თასებით, მედლებითა და სიგელებით დაჯილდოვდნენ. ჩემპიონატი აჭარის ხელბურთის ფედერაციის მხარდაჭერისა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის დაფინანსებით გაიმართა. Peri tuz gama oba şi varci şovdi tra koyal peri gagwe kete bi amistir gagwe marci obin adam goni çen mi vakti eti mas asas gök maldit. Sportu vaka gazule centri maskin rol da açarız gya bir rol olmaz. Hel burç sadaç gogona sada vajib şori smada smasa kabiru kategori eşi çatar da. Şecir evi sportu vaka gazule centri mokharuli yamız gavsite biz gönüze biz maskin zlo bisada arim zat mu vavaşı sıra mu maskin zlo smasa kunduri sportu sakıyo bepşi şecir evi. Üşovani ya zan amti biz turnire ის ორგანიზება გარდა იმისა რომ ეს ყველაფერი ხელს უწყობს ბუნებრივია ხელბურთის პოპულარიზაცია ჩვენს რეგიონში ასევე ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვებისთვის ვინც მონაწილეობს ერთი და იგივე ასაკის ბავშვები ერთი და იგივე სპორტის სახეობას მისდევდნენ და ბუნებრივია უნდა იცნობდნენ ერთმანეთს და ამისთვის ყველაზე კარგი საშუალება ბუნებრივია არის ამ ტიპის ტურნირების ორგანიზება.